ჩაწერე 7 მეროდი 10 წილადის და პროცენტის სახით გვეუბნებიან. მოდი ჯერ კარგად გავიაზრო 7 მეროდი საერთოდ ვინ არის და რა უნდა. 7 მეროდი არის 7 გამოფილი 8-ზე, ხო? ანუ მრიცხველში რაც გვაქვს, მაგას ყოფთ იმაზე რაც გვაქვს ნიშნულში, ანუ ეს არის პირდაპირ 7 გაყოფილი 8-ზე. და მე თუ ახლა მინდა რომ ჯერ 10 წილადის სახით ჩავწერო, უნდა შევასრულო გაყოფა უბრალოდ. და უნდა მივიღო რაღაცა რიცხვი, ანუ მანამდე უნდა ვყო, ასე ვთქვათ, სანამ არ მივალ რაღაცა 10 წილადის სახეზე. ან მივიღებ რაღაცას რაც სულ განმეორებადია, ან უბრალოდ დავასრულებ გაყოფას. და მოდი ნახოთ ახლა რა მოხდება, წესით დარეგით უნდა მივიღო რაღაცა სასრული რიცხვი და არა უსასრულოდ განმეორებადი, ამიტომ 7 გავყოფთ მოდი 8-ზე და ბარემ ესეთი რაღაცა ვქნათ. რადგან ვიცი რომ პირდაპირ არის ყოფა 7 8-ზე, 10 წილადის წერტილს იქითაც ნულებს გამოვიყენებ, ვიცი და ამიტომ ბარემ ჩამოვწერ ცოტას. ახლა ნახოთ, 0 ჯერ მოთავსდება, ვიცი? თვითონ 7-ში მოთავსდება 0 ჯერ. ამიტომ ამას უბრალოდ გამოკლებული 0, ჩამოდის 7-იანი და აქედან ჩამოდის 0. აი, გვაქვს ახლა 0. ახლა გვაქვს 70. ნახოთ, რამდენი ჯერ მოთავსდება 70-ში. 70-ში მოთავსდება 8, 8 ჯერ. ესე იგი გვაქვს 8 აქ. ხო, ნახოთ, 8 ჯერ არის 64, ამას აკლდება 64. აქედან ჩამოდის 6, ხო? 70-64 და ახლა აქედან ჩამოდის 0. აქ გვაქვს 0. 60-ში მოთავსდება 7 ჯერ. 8 7 ჯერ, იმიტომ რომ ეს არის 56, 8 ჯერ 7. გამოვაკლოთ ამას, ანუ 60 56 დაგრჩება 4 და ახლა აქედან ჩამოვა 0. აქედან ჩამოვა 0, აი აქ. ახლა გვექნება 40. 40-ში თავსდება საბედნიეროდ ზუსტად 5 ჯერ. და ამიტომ მექნება 40-40, რაც უდრის 0-ს და ესე იგი მივიღე რომ ეს რიცხვი, თურმე 10 წილადის სახით შემიძლია ჩავწერო ასე. 0.865 მეათასები. ეს არის 10 წილადის სახით ჩაწერილი. ესე იგი პირველ ნაწილს მივხედეთ, ნამდვილად გადავწერეთ 7 მეროდი 10 წილადის სახით. ახლა თუ რომ გაქვს 10 წილადის სახით გადაწერილი, მე პროცენტის სახით გადაწერა უკვე ძალიან მარტივი და მოსახერხებელი ხდება. და რატომ? ახლა მოდი ესე დავფიქრდეთ. ეს არის 0.865, ხო? ან სხვაგვარად თუ შევხედავთ, ეს არის 865 მეათასები, იმიტომ რომ ბოლო თანრიგი არის მეათასები, ხო? ეს არის 865 მეათასები. ახლა რას მეუბნება მე სიტყვა პროცენტი? სიტყვა პროცენტი მეუბნება მეასეთს, პროცენტი ნიშნავს თვითონ მეასეთს. ანუ პრაქტიკულად მე მაინტერესებს 100-ზე რამდენი მოდის, 100-ში რამდენი მოდის. და მე თუ მაქვს 865 მეათასები, ეს შემიძლია გადავწერო სინამდვილეში როგორც, ესეთი რაღაც, ანუ თუ მინდა რომ აი ეს ვაქციო პროცენტად, უბრალოდ 2 ჯერ უნდა გადავწიო 10 წილადის წერტილი მარჯვნივ, 10 წილადის ნიშანი მარჯვნივ, ესე იგი მექნება 97.5 მეათედი, 2 ჯერ გადავწიე. და რადგან ეს გავაკეთე, უნდა მივუწერო პროცენტი, ხო? ანუ ეს არის იგივე პრაქტიკულად, რაც 87.5 მეასები. ეს არის იგივე, რაც 87.5 მეასები. ამის შინაარსი არის ზუსტად იგივე, უბრალოდ, როცა პროცენტს წერ, იმის ნაცვლად რომ გავყო 100-ზე, პროცენტში შემაქვს აი ეს შინაარსი. ანუ პრაქტიკულად მე 0.875-დან პროცენტის მისაღებად, ანუ პროცენტული სახის მისაღებად, 2-ით გადავწიე 10 წილადის ნიშანი მარჯვნივ. და შემდეგ გავდექი და მივაწერე პროცენტი, რომ ნიშნულობა არ შეცვლილიყო გამოსახულების. და ასე მივიღე 87.5 პროცენტი. და ზოგადადაც ყოველთვის ეგრე ხდება, როცა პროცენტი გინდა მიიღო, ანუ თქვა რამდენი პროცენტია ეს, უბრალოდ 10 წილადის წერტილი 2 ჯერ გადაგაქვს მარჯვნივ და მერე მივუწერ პროცენტს, რომ 100-ზე გაყოფა იგულისხმებოდეს. მეტი არაფერი. და თუ გინდა დაიმახსოვრო, რომ მარჯვნიდან გადავიდნენ თუ მარცხნივ, შეგიძლია გაიხსენო იმით, რომ პროცენტი, რასაც უწერია, უფრო დიდი რიცხვი უნდა იყოს ცალკე აღებული, ვიდრე რასაც არ უწერია და რაც მერე გინდა რომ გადაიყვანო. პროცენტი, ანუ მაგალითად 10 წილადის სახით ჩაწერილი რიცხვი უფრო მცირე იქნება, ვიდრე იგივე რიცხვი ჩაწერილი პროცენტის სახით.